ფსიქოლოგიის დოქტორი, ევროპაში აკრედიტებული გეშტალტ თერაპევტი, პროფესორი თავდაინთია გოგოტიშვილი გახლავთ ჩვენი სტუდიის სტუმარი და ჩვენი საუბრის თემა შეეხება ძალიან საინტერესო პროექტს. საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართულ უნივერსიტეტში დაიწყო პროგრამა აირჩიე პროფესია. დიალოგშიდობის თავდაინთია, მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისათვის. ძალიან საინტერესო პროექტი არის, ვინაიდან ეს ნებისმიერ პერიოდში, მაშინ უკვე განსაკუთრებით, როდესაც ახლოვდება სკოლის დამთავრების პერიოდი, თავსატეხი უჩნდებათ ბავშვებს, თუ რა პროფესია აირჩიონ. არის გარკვეული სირთულეები, რა თქმა უნდა, შეიძლება ეს მშოვლების ზეგავლენითაც ხდებოდეს პროფესიის არჩევა, სწავლა შემდგომ, მაგრამ ხვდებოდე, რომ ეს საშენო პროფესია არ არის და ეს გარკვეულ დისკომფორტს იწვევდეს შენში და შეიძლება სულ სხვა მიმართულებით გააგრძელო შემდგომ შენი ცხოვრების გზა, ხო? და ერთიო სულ სხვა პროფესია და ის გარკვეული პერიოდი დაკარგულად შეიძლება ჩავთვალოთ. რამდენად რთულია ზოგადად რომ აირჩიო პროფესია და რაში გვეხმარება ეს პროექტი, რომელიც ახლა წარუდგინე ჩვენს მაყურებელს? დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ინიციატივა იყო დახმარება გაეწია უფროს კლასელთათვის, ვინაიდან ხშირად ესე გვაჩვენებს კვლევები, რომ მე-12 კლასის მეორე სემესტრშიც კი უჭირთ დაბნეულობას აქ ადგილი, ვერ ხერხდება ასაკობრივი თავისებურებებიდან გამომდინარე, უჭირთ მოზარდებს, რომ თავიანთი ინტერესების სფერო გამოკვეთონ. და ეს პროექტი, ვფიქრობ, აი მე-12 კლასელთათვის არის, არა მხოლოდ ახლა ამ დილემის წინაშე მყოფი ახალგაზრდებისთვის, რომ გაერკვენ, რა არის მათი მისწრაფება, რა შეიძლება იყოს მათთვის საინტერესო, მიმზიდველი, იმიტომ რომ ეს შინაგანი განცდა მიზიდულობის, რომელიც მიზანსწრაფულობას განგვაცდევინებს, არის უმნიშვნელოვანესი, მხოლოდ გონებით, მხოლოდ კოგნიტურად, ამა თუ იმ პროფესიის პრაგმატულად არჩევა, როგორც ესე არ იძლევა სათანადო შედეგს. თქვენ ახსენეთ მშობლები, ხშირად მე მესმის, რომ მშობლების კეთილი ზრახვები არის ხოლმე წინაპირობა იმისა, რომ ბავშვებს პირდაპირ ასე დირექტიულად გადაუწყვეტენ, საით უნდა წავიდნენ და ზოგ შემთხვევაში ემთხვევა ეს ბავშვის შინაგან მისწრაფებას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არ ემთხვევა. თქვენ ახსენეთ, შესაძლოა მე ეს დროფუჭად დაკარგული იყოს, პირდაპირ თქვათ, რომ სწავლა რა გინდ მიმართულებით არ უნდა მიმდინარეობდეს, ვერასდროს ვერ იქნება ფუჭი, თუმცა აი აქ გვაქვს რისკები იმედგაცრუების, ხელჩაქნევის, აპათიის, ინტერესების დაკარგვის, იმიტომ რომ მოზარც არ აქვს ჯერ კიდევ აი ეს ცნობიერება განვითარებული, რომ არა უშავს რომ იქ არ ვარ სადაც აღმოჩნდა რო თურმე ემოციური თვალსაზრისით არის, ეს ძალიან ძალიან სირთულეა. კი, დიახ, მე მივხვდი, რომ თქვენ ეს იგულისხმეთ და სხვა შორის ემოციური, ფსიქოემოციური მდგომარეობა წყვეტს ყველაზე ხშირად, ვთქვათ, ადამიანის შემდგომ ნაბიჯებს და აქედან გამომდინარე, უნდა დავეხმაროთ, რომ არ აღმოჩნდნენ ეს ახალგაზრდები ასეთ რთულ და ხშირად სავალალო მდგომარეობაში, რომ საერთოდ არ იციან რა ქნა და ეს დეპრესიული მდგომარეობები ხოლმე შემდგომში კიდევ უფრო სირთულეებს ქმნის, როცა იმდენად დაბნეულია და დათრგუნულია, რომ საერთოდ ვეღარ ხედავს საიტზე. და როგორია მეთოდი თავად ამ პროექტის? ახლა ნახეთ, ეს არ არის მხოლოდ ფსიქოლოგიის მიმართულების, ასე ვთქვათ, ეგიდით მიმდინარე, ფსიქოლოგიის მიმართულებით ჩვენ ვიმუშავეთ და შევიმუშავეთ ჩვენ ძალიან საინტერესო შეხვედრების ციკლი, ვორკშოპებს, რასაც უწოდებთ. ეს არის ყველა მიმართულებით, ყველა ფაკულტეტს თანმიმდევრულად, ჩვენი უნივერსიტეტი ამას ანაწილებს კალენდარულად, ყველა მიმართულება იწვევს აი ასე და ეს გამოცხადდება და სკოლებთან კონტაქტის საშუალებით ხდება ამ ინფორმაციის მიწოდება და მოვლენ და მოდიან კიდევაც უკვე თვარცდები სამართლის მიმართულებამ განახორციელა ეს შეხვედრათა ციკლი, სადაც ისინი ერთის მხრივ ეცნობიან გარემოს, მეორის მხრივ მათ ხვდებიან მაღალი კლასის და პრო
პროფესიული კომპეტენციის მქონე პროფესორ მასწავლებლები, ახალგაზრდები, რომლებიც უკვე შეიძლება ასისტენტ პროფესორის რანგში მოღვაწეობენ და აცნობენ ამა თუ იმ პროფესიას. ახლა რა გვაქვს დაგეგმილი ჩვენ ფსიქოლოგიაში? გვექნება 4 შაბათი დღე, 12-დან ესე იგი 2-ის ნახევრამდე, 2 ეს აკადემიური საათი, რომელიც 90 წუთს შეადგენს და ჩვენი მიზანია ამ 4 ვორკშოპზე პრაქტიკული უნარჩვევები მივაწოდოთ და ავათვისებინოთ, დავეხმაროთ მომსვლელ უფროს კლასელებს, რომლებიც დაეხმარება პირველ რიგში საკუთარი თვითრწმენისა და მოტივაციის ზრდაში, თვითგამორკვევაში, სტრესული სიტუაციების მართვაში, ემოციების რეგულაციაში და დღეს რაც მტკივნეული თემა ბულინგის პრევენციასა და არსებული სირთულეების გადაჭრის ხერხების ათვისებაში. ანუ თავიდან ბოლომდე ეს იქნება გამოყენებითი ფსიქოლოგიის თანამედროვე იმ ინსტრუმენტების, ვიტყოდი, ათვისებაზე ორიენტირებული, რომელიც დაეხმარება მოზარდს ერთის მხრივ დააგემოვნოს რა არის ფსიქოლოგია და რაში შეიძლება პრაქტიკულად მისი გამოყენება, მეორეს მხრივ პრაქტიკულად გამოადგეს მას თავის ასეთ ძალიან მნიშვნელოვან, ვიტყოდი, გარდამტეხ ეტაპზე, როცა მან უნდა მოძებნოს და გზამკვლევი იპოვნოს, ხო, თავისი პროფესიული რეალიზაციისკენ, რაც პიროვნული ზრდის მნიშვნელოვანი საფუძველია და აი ეს პრაქტიკული უნარჩვევები და ფსიქოლოგიასთან ზიარება და ჩვენ შევხვდებით თუ მშობლებიც მოვლენ, მათაც დახვდებიან ჩვენი უნივერსიტეტის წარმომადგენლები, გააჩნობენ და აჩვენებენ, იცით, თვალით კონტაქტიც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არაჩვეულებრივი ინფრასტრუქტურა, სიმყუდროვე და ის ფსიქოემოციური კომფორტი, რომლისთვისაც ყველა პირობა არის და განსხვავებულია სრულიად ეს ატმოსფერო და ველი, ვინც კი მოდის ჩვენთან ყოველთვის აღნიშნავს ამას განურჩევლად ასაკისა და სტატუსის. ამიტომ აი ამასთან შეხება, კონტაქტი. ვინ იქნებიან ახლა წამყვანები? ვინ იქნებიან წამყვანები და როდიდან შეიძლება რომ 18 თებერვლიდან უკვე ჩვენ უკვე 18 თებერვლიდან 18 თებერვალის შაბათია უკვე დაიწყება, მანამდე არის საჭირო წმინდა ანდრიას ქართულ უნივერსიტეტთან დაკონტაქტება, თუ კი ვინმეს ამის სურვილი გაუჩნდება, იმიტომ რომ 18-ში უკვე ავიღებთ სტარტს და საინტერესოა თვითონ ახალგაზრდები გაეცნობიან 8 ფსიქოლოგიაში ამომავალ ვარსკვლავს, მე მათ ასე ვუწოდებ, ესენი არიან ჩვენი კურსდამთავრებული მაგისტრები, რომლებმაც არამხოლოდ სამაგისტრო პროგრამები დაამთავრეს და ნამდვილად თავისი კომპეტენცია აიმაღლეს ორსაფეხურიანი აკადემიური სწავლით, არამედ ისინი გეშტალტ თერაპიას სწავლობენ კიდევ და ეუფლებიან ზოგი მათგანი უკვე სუპერვიზანტი პრაქტიკოსია ევროპაში აკრედიტებულ ერთადერთ, კავკასიაში ერთადერთ გეშტალტ ინსტიტუტში, რომელსაც ჰქვია საქართველოს ეროვნული გეშტალტ ინსტიტუტი, სადაც ბატონი დიმიტრი ნადირაშვილი საქართველოში შემომტანია გეშტალტ თერაპიის, მისი დაფუძნებულია, სადაც მე ასევე საქმიანობ და ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ჩვენი ფსიქოლოგიური და ფსიქოთერაპიული კომპეტენცია მხოლოდ საქართველოს ფარგლებში არ იყოს და ის, რასაც იმსახურებს ჩვენი ფსიქოლოგიური და ამ შემთხვევაში ფსიქოთერაპიული სკოლა, რომ საერთაშორისო დონეზე დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი, ამისთვის უკვე მრავალი რამ გაკეთებული, რაზედაც ახლა არ მოვწდებით და ეს არიან არამხოლოდ, ანუ თვითონ ტრენერები იქნებიან არამხოლოდ საუნივერსიტეტო ორსაფეხურიანი განათლების მქონე მაღალი რანგის უკვე ახალგაზრდები ნიჭიერები, არამედ უკვე მათ აქვთ ხელობა გეშტალტ თერაპიას ფლობენ სუპერვიზიის, ევროპელი სუპერვიზორების მეთვალყურეობის ქვეშ, პრაქტიკა აქვთ მათ დაწყებული და აი ესენი შეხვდებიან და იგრძნობს. ოფისში რა თქმა უნდა ამ პრაქტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გარდაუვალი მნიშვნელობა, განსაკუთრებით რაც ჩვენთან უნდა დაინერგოს, რომ სუპერვიზირებული პრაქტიკა უნდა იყოს, სადაც პროფესიონალი ეხმარება ახალ დამწყებს, რომ ყარად დადგეს და სწორ გზაზე გააგრძელოს სიარული და როცა ახალგაზრდები
დაინახავენ, იგრძნობენ, გაეცნობიან და ესეთი სულიერი კონტაქტი შედგება აი ამ ჩვენი უნივერსიტეტის გამოშვების ვარსკვლავებთან, როგორც მე კვლავ მათ დავარქვი, გავმეორდები, ორ-ორი წყვილში იმუშავებენ 4 შაბათის განმავლობაში. გამინარია ჩვენი გეგმა. შეგვიძლია დავასახელოთ. რა თქმა უნდა, ესენი არიან შოთა ნადირაშვილი. შე პირველს იმიტომ არ ვასახელებ, რომ მათს ან მაქვს პირადი კავშირი, არამედ დიდი აკადემიკოს შოთა ნადირაშვილის საქმის გამგრძელებელი, რომელმაც ჩვენი უნივერსიტეტი უკვე სამაგისტრო დიპლომზე არის, გეშტალცეუფლება. ასევე უჩა ჩვენი კურსდამთავრებული, რომელიც ბიჭებს პირველს იმიტომ ვასახელებ, რომ ძირითადად ფსიქოლოგიაში უმეტესწილად არიან გოგონები და უჩა მაჭარაშვილიც ამხრივ გამორჩეულია და ასევე ჩაერთვება შოთასთან ერთად და 4 გოგონა, ესენი არიან მარიამ სუხაშვილი, არ მინდა ვინმე გამორჩეს და ამიტომ ამ 8 ადამიანის ხომ ანანო ასათიანი იქნება და კიდევ ორი, რომელსაც ზეპირად ახლა ვერ ვიხსენებ, 8 ადამიანის ესე ექსტრემალურ პირობებში ჩამოთვა, წინასწარ რაღაცნაირად არ გავიაზრე, როგორც ჩანს, რომ მათი ვინაობებიც უნდა დამესახელები და გამახსენდება დასრულებამდე და დანარჩენო საიძებულზე. საიძებულზე ყველაფერი არის თავისთავად და ეს ძალიან დაგვეხმარება. რუსუდან კილაძე არ შეიძლება უკვე მოდის ნელ-ნელა. აი დაძაბულობა ჩვენ კოგნიტორ უნარებს ავიწროვებს, იმიტომ რომ უცებ დავიძაბე, რომ არ მქონდა ჩანაფიქში და ეხლა როცა მოვდუნდი, მოდის თანდათან. რუსუდან კილაძე ჩვენი მაგისტრი, ჩემთან გააკეთა სამაგისტრო დიპლომი და საოცარ საქმეს აკეთებს ჩვენი უნივერსიტეტისთვის, უკვე მოწვეული სპეციალისტია და მან რამდენიმე სკოლაში პრაქტიკა დანერგა ჩვენი მოწინავე, ესე იგი წარჩინებული უკვე ბაკალავრის სტუდენტებისთვის. ასე რომ ჩვენ ბაკალავრიატის დონეზეც უკვე გვაქვს პრაქტიკები. გარდა იმისა, რომ ისინი ჩვენთან გეშტალტ ინსტიტუტშიც გარკვეულწილად აი პრაქტიკული გარკვეული უნარების დაუფლებაზე, ისინი ვინც სტაჟირებაზეც კი მოყვავს, ვინც გამორჩეულნი არიან, ასევე უზნაძის ფსიქოლოგიის სასწავლო საკონსულტაციო ცენტრში, მაგრამ თავი აქ არის, რომ ფსიქოლოგმა ისწავლოს ბავშვებთან, მოზარდებთან, მათ მშობლებთან კონტაქტი და აი ჩვენ სკოლებში ვაძლევთ ამის შესაძლებლობას, რომ განავითარონ ეს თავისი უნარჩვევები და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან ადვილად ხელშესახები გახდება, როცა ჩვენთან აი ამ 4 ვორკშოპზე მოვლენ მოზარდები და გაეცნობიან ამ ადამიანებს, რომლებიც თვითონ აკეთებენ არამხოლოდ უნივერსიტეტში უკვე მნიშვნელოვან საქმეს, არამედ უნივერსიტეტის ფარგლებს გარეთ, არამხოლოდ თავიანთ პირად კერძო პროფესიულ უნარებს ვითარებენ, არამედ უკვე უნივერსიტეტის ახალგაზრდებისთვის საბაკალავრო და სამაგისტრო დონეზე ძალიან მნიშვნელოვან ხელშეწყობას ახორციელებენ. გაბატონოთია, ფსიქოლოგიის როგორც საგნის საჭიროებაზე მინდა კითხოთ, ეს რეალურ სივრცეში, სკოლაში, აი 16 წლის, 17 წლის, 18 წლის ის კლასები, რასაც ეს პროექტი ეხმიანება, ალბათ უკვე ამ ასაკის ადამიანებისთვის აღქმადი უნდა იყოს ფსიქოლოგია, რაზეა საუბარი, თუნდაც პროფესიის არჩევაში დაეხმაროს. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა სკოლას მოიცავდეს ფსიქოლოგი და ფსიქოლოგია როგორც საგანი სკოლაში, უნდა ისწავლებოდეს თუ არა ეს? ფსიქოლოგიის სწავლება ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ვფიქრობთ სხვათაშორის ამ საკითხზე, ეს არ იქნება იოლად გადასაჭრელი საკითხი, იმიტომ რომ ყველა ასაკს ესაჭიროება და ჩვენ განვითარების სტადიები სხვადასხვა ასაკზე სხვადასხვა ამოცანებს ბიზნესში გვაყენებენ და მათი რა თქმა უნდა გონებრივი განვითარება სხვადასხვანაირია და თავარია აქ ის, რომ სკოლაში როდესაც მოხდება და მე იმედი მაქვს, რომ ეს განხორციელდება და ჩვენს გვაქვს ეს გეზი აღებული, არ იყოს თეორეტიზაცია იმისა, რასაც ფსიქოლოგია უზარმაზარი მეცნიერებაა, უამრავი მიმართულება და პროფილი აქვს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კი არ როგორც ადრე იყო ხოლმე, რომ რაღაც საგანს იმდენად თეორიულად ასწავლიდნენ ხოლმე, რომ ეხლა ეს იცვლება თანდათან თვითონ სწავლების პროცესში. ბავშვებს არათუ არ ეძლეოდათ განცდაში ის, რასაც ეხებოდნენ, არამედ პირიქით უკვე მობეზრების მდგომარეობა განცდა და
უმკვიდრდებოდა და ამ საგნების მიმართ პირიქით უარყოფითი განწყობა ექმნებოდა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ, რომ ფსიქოლოგიის გამოყენებითი დატვირთვა შევძინოთ, როდესაც სკოლაში ეს დაიწყება. ამიტომ ეს ძალიან სერიოზული საქმეა, რომ ეს არ ფორმალიზდეს, როგორც სამწუხაროდ აი ზოგ სკოლაში არის სპორტი, ხელოვნება, ის რაც ძალიან მნიშვნელოვანია განვითარებისთვის. ფორმალიზებული არის ეს მეცადინეობები სამწუხაროდ და ჩვენ უნდა გავაკეთოთ, რომ ისე რომ ეს დამხმარე პირდაპირ ხელშემწყობი იყოს და პროფესიული ორიენტირება, ასე ქვია, ორიენტაცია. ჩვენ სულ ორიენტაციაში ვართ, საით წავიდეთ და როგორი გზით ავიღოთ გეზი და მე იმ გზაზე კიდევ ბევრი ცვლილება მოდის. ანუ პროფესიაში ორიენტირება ძალიან მნიშვნელოვანია. ეს თავიდან ბოლომდე ფსიქოლოგიის საკითხია. ამაზე მუშაობს ეს მეცნიერება და გამოყენებითი მიმართულება. საბედნიეროდ ყველა უნივერსიტეტში უკვე, რადგან ჩვენ 2010 წლიდან უკვე მთლიანად ჩვენი უმაღლესი განათლების სისტემა ბოლონიის პროცესის ნაწილი ვართ, აღარ არის ესე სავალალოდ და ვიტყოდი ფატალურად მდგომარეობა, არის მაინორ პროფესიები, ანუ კიდევ სხვა პროფესიას აირჩევს სტუდენტი, მერე იმ პროფესიას გაუგებს გემოს და თქვა შეიძლება მერე კიდევ გააღრმავოს ეს სამაგისტრო დონეზე, ან შეიძლება თუ არც ერთმა არ გაუმართლა მას შინაგანი მისწრაფებების თანხვედრაში არ მოვიდა, არსებობს მობილობის ცნება და მობილობის ასეთი ხელსაყრელი, რაც ადრე არ იყო. ადამიანი ადრე თუ ვერ აირჩევდა თავისთვის საყვარელ პროფესიას, მას ან ყველაფერი უნდა შუაგზაში მიეტოვებინა და ყველაფერი თავიდან დაეწყო, ან კიდევ უნდა ეცადა, 5 წელიწადი იყო, ხო? თან აუცილებლობა და მერე დაეწყო, რომ როგორც კი სკოლას დაამთავრებდა, აუცილებლად მაშინათვე უნდა ჩაებარებინა იმ წელს, რაც გარკვეულად სტრესის მომგვრელი არის. მადლობა ღმერთს, რომ იცვლება ჩვენთანაც ეს ფონი. განვითარებულ ქვეყნებს ეს დიდი ხანია ათვისებული აქვს. ძალიან, ასე ვთქვათ, გამორჩეული მხოლოდ კარგად თვითრწმენის და თვით, ასე ვთქვათ, თვითდაჯერების მქონე მოზარდები თუ ახერხებენ უკვე დამამთავრებელ კლასში ზუსტად იმის განსაზღვრას, საით უნდა წასვლა. ისინი იწყებენ მუშაობას. ჩვენთან ვინაიდან დასაქმების ბაზარი მწირია და პირდაპირ გითხრათ, რომ დიპლომი მიღებულ, ესე იგი, კურსდამთავრებულებს მთელ ქვეყანაში უჭირთ ხომ დასაქმება? ჩვენ ვიცით, რომ ეს პრობლემა დგას ჩვენ წინაშე. ამიტომ მშობლების გაგებაც შეიძლება, რომ ისინი, ასე ვთქვათ, აი პირდაპირ ძულება შეამყოფებენ თავიანთ შვილებს, რომ სასწრაფოდ, ასე ვთქვათ, მოახერხონ ამ ნავსაყუდელის თუ თავშესაფრის პოვნა უნივერსიტეტებში, რომ დაიწყონ სწავლა, ამიტომ რომ მათ აქვთ შიში, რომ დიპლომი რებული არის გასაჭირში და უდიპლომო და განუსაზღვრელი ამ ხრივ პროფესიული უნარების მქონე რას იზამს და ამ დროს სინამდვილეში ეს შიშები, რომელიც ფობიებად თარიღში რაცოდებული, არის უსაფუძლო, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი პროფესიული ორიენტაციის პროფსასწავლებლები, რასაც ქვია, არსებობს. ხელობის მქონე ადამიანები ისე დეფიციტში არიან, ისეთი მაღალი ანაზღაურება აქვთ მათ, რომ ამ ხრივ მშობლები თუ გვისმენენ, მე მინდა რომ ისინიც ვანუგეშო, რომ მისცენ საშუალება განსაზღვრონ, იქნებ რაღაც ძალიან კარგი ხელობის ამომრჩეველია, მისცენ საშუალება ამ ბავშვებს, იმიტომ რომ მოდიან უნივერსიტეტებში. ეს მარტო ჩემი, ასე ვთქვათ, გულისტკივილი არ არის და არ არის ინტერესი, იცით, და აი პირველ რამდენიმე კურსზე ისე წვალობენ, შეიძლება დაანებონ კიდევაც თავი, იმიტომ რომ იქ არ არიან კვლევები. გვაჩვენებს, რომ უმეტეს შემთხვევაში მშობელი არის პროფესიის ამრჩევი. ეს არის ძალიან დიდი რისკი და მე მინდა მშობლებმა გვისმინონ, მაგრამ ჩვენი პროექტი, რა თქმა უნდა, სწორედ იმისთვის არის, რომ ეს რისკები ავირიდოთ თავიდან. მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი. წარმატებებს გვისურვებთ და გამშვიდობებით. თქვენი შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახდათ ფსიქოლოგიის დოქტორი, ევროპაში აკრედიტებული გეშტალტ თერაპევტი, პროფესორი, ქაბუტონი თია გოგოტიშვილი.